მოგესალმებით სულფასებო, მე ვარ ნათელა Patience Soul-დან. დღევანდელ ვიდეოში მინდა განვიხილო თითოეული კურსი. Თუ რა დაგხვდებათ თითოეულ კურსზე, რადგან შემოდის უამრავი შეტყობინება, ყველას აინტერესებს თუ რა დაგხვდება, თუ რა ისწავლის და რა შედეგამდე მივა. Ასე რომ მე ახლა ჩავყვები, ყველა კურს გავხსნი და გეტყვით თუ რა დევს თითოეულ კურსში. Აქვე მინდა გთხოვოთ, რომ როდესაც Facebook-ზე ჩემი page-ი ამოვარდება და ნახავთ, ძალიან გთხოვთ, ჯერ გაეცანით page-ს კარგად, ანუ ჩასკროლეთ, ჩაყევით ქვემოთ ძველ post-ებს, ნახეთ ყველგან post-ის ტექსტი, რა წერია, მე ყოველთვის ვდილობ ყოველ შემთხვევაში, რომ დავდო ამომწურავი ინფორმაცია post-ის შესახებ და კურსების შესახებ. Page-ზე ასევე დევს სილაბუსი და ყველა გაკვეთილია მოცემული, თუმცა არ არის ყველა გაკვეთილი, ყველა ძირითადი გაკვეთილია მოცემული. აქ არის კიდე ბონუს გაკვეთილები შიგნით, რომელიც არის დამხმარე გაკვეთილები, რომლებიც უნდა შეასრულოთ ბოლოს ან პარალელურად, რომ დამატებითი ინფორმაცია მიიღოთ ამა თუ იმ ეტაპის შესახებ. ასე რომ ძალიან გთხოვთ, აი რომ ნახავთ ჭაკერვის კურსები პირდაპირ პირად შეტყობინებაში, ნუ გადახვალთ, ჯერ გაეცანით გვერდს, წაიკითხეთ ინფორმაცია. ასევე, როდესაც პოსტი დევს და ქვემოთ კომენტარებს შეხედავთ, ხო? 10 ან 15 კომენტარია. ესე იგი, რაღაც დიალოგია იქ და დიალოგი ხო აუცილებლად ჭაკერვის შესახებ იქნება. ასე რომ იქ დიალოგით წაიკითხეთ. იქ იქნება ალბათ დასმული შეკითხვა, რომელსაც მე პასუხობ უკვე. ან თვითონ მომხმარებლები ერთმანეთს პასუხობენ. ასე რომ თქვენ აუცილებლად რაღაც ინფორმაციას მიიღებთ, რაც თქვენ გაინტერესებთ. ძალიან გთხოვთ, პირდაპირ ნუ წერთ პირად შეტყობინებაში. კიდე ვიმეორებ, მე არ მიზარება ჭაკერვასთან დაკავშირებით საუბარი. არ მბეზრდება არასოდეს ჩემს კურსებზე საუბარი, მაგრამ ეს უბრალოდ დროს მაკარგვინებს. Да ამ დროში მე უფრო მეტ რაღაცას შევქმნი ისევ თქვენთვის და თქვენ შეგიძლიათ ინფორმაცია იხილოთ page-ზე. არ დაგეზაროთ. ჩაყევით, ჩასკროლეთ ქვემოთ და წაიკითხეთ პოსტები და აუცილებლად წაიკითხეთ კომენტარებიც. Модით ახლა დავიწყებ პირველი უფასო კურსიდან. პირველი უფასო კურსი არის ხელმისაწვდომი ყველასთვის, ვინც დაემატება ამ ჯგუფში და პირველი უფასო კურსი არის მაინც მოთელვა. და რატო გავაკეთე პირველი კურსი უფასო? ესე იგი, როდესაც მე საქართველოში თავიდან უკვე ვთქვი კიდეც, რომ მე დავიწყე ჭაკერვის შესწავლა საქართველოდან. მეგობარმა მირჩია, ნუ ერთ-ერთი მასწავლებელი, ნუ ველოდე 4 თვე მე მგონი, მე დავიწყე, რას ვიწყებდი, არ ვიცოდი, ჭრაკერვას ვიწყებდი, მაგრამ საიდან ვიწყებდი, რას გავივლიდი, რას ვისწავლიდი, ბოლოს რო დავასრულებდი, რა მეცოდინებოდი, ანუ არაფერი არ ვიცოდი. Ну, машин ისიც არ ვიცოდი, რომ ეს არასწორი იყო, ან მე აუცილებლად უნდა მცოდნოდა ყველა ინფორმაცია, რადგან მე რომ მცოდნოდა ის, რაც მე იქ გავიარე, მე აუცილებლად არ დავიწყებდი მასთან ჭრაკერვის შესწავლას, რადგან მე ისე დავასრულე ჭრაკერვის შესწავლა, მე არ ვიცოდი როგორ ამეგო ძაფი მანქანაზე, როგორ გადამეხვია ძაფი ბობინზე, არ ვიცოდი როგორ გამომეცვალა ნემსი, არ ვიცოდი როგორ მომევლო ჩემი საკერავი მანქანისთვის. კერვაც არ ვიცოდი პრინციპში ისე დავასრულე 4-თვიანი კერვის კურსები და ასევე არ ვიცოდი საერთოდ არც ერთხელ ჯიბე არანაირი არ მიგვიკერებია. ასე რომ მე რომ ცოდნოდა რომ მხოლოდ ავაგებდი 4 თარგს, ერთი ზედატანის თარგი, რომლიდანაც ყველაფერი შევკერეთ, რაც არის ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელი, რომ არ შეიძლება ერთი ზედატანის თარგისგან გააკეთო საროჩკაც, პიჯაკიც, პალტოც, ქურთუკიც, მომდგარი ზედატანიც, თავისუფალი ზედატანიც, არა. ჩვენ ყველაფრის თარგს ვაგებთ ცალკე.
და ეხლავე განვიხილავთ ამას. ესე იგი, პირველი უფასო კურსი, როგორც გითხარით, არის მოსამზადებელი, მოსათელი კურსი, მოთელას ვაკეთებ. სწავლობთ რა ნემსები გამოვიყენოთ, ასევე სწავლობთ როგორ მოვუაროთ ჩვენ საკერავ მანქანას, ასევე სწავლობთ მთლიანად საკერავი მანქანის ანატომიას, როგორც overlook-ის მანქანაზე, ასევე ჩვეულებრივ მანქანაზე, საკერავ მანქანაზე. ასევე პირველ კურსში მაქვს დამატებული ჩემი YouTube არხიდან მასალა, რადგან ეს არის ძალიან სასარგებლო მასალა. ანუ აქ არის დართის манипуляციები, ასევე საერთოდ მე არ ვიცოდი ეს 4-თვიანი კურსი რო დავასრულე დართის ფუნქციონირება, აი რატო იყო დართი ნაწარმზე, ეგეც არ ვიცოდი. ასე რომ აქ არის ძალიან კარგი ინფორმაცია დართების შესახებ. ასევე გავეცნობით ინვენტარს და ასევე გავეცნობით ხელსაწყოებს, თუ რა ხელსაწყოები გვჭირდება კერვისთვის და როგორ გამოვიყენოთ თითოეული ხელსაწყო. ასევე მარკერები და ფანქრები და ცარცები, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი კერვის დროს. ყველაფერს დაწვრილებით განვიხილავთ, ნემსების ტიპები და ზომები. ანუ რა ზომის ნემსი გვჭირდება კონკრეტული პროექტისთვის და კონკრეტული ქსოვილისთვის. ასევე სწავლობთ თუ როგორ გავაკეთოთ overlock-ი, თუ არ გვაქვს overlock-ის მანქანა. ასევე როგორ დავშალოთ უკვე ნაკერი, რომელიც შეგვეშალა და შეცდომით გავაკეთეთ და როგორ დავშალოთ ეს მარტივად და ხელახლა როგორ გადავკეროთ. არასოდეს არ დაგეზაროთ შეცდომის გამოსწორება, ძალიან მარტივია დაშლა შეცდომის და ხელახლა გაკეთება. ასევე სწავლობთ შემოკეცვებს, თუ როგორ გავაკეთოთ ფარული შემოკეცვა და ასევე სხვა შემოკეცვები დაბოლოებისთვის და შემდეგ იწყება უკვე პროექტები. პროექტებს ვიწყებთ სათვალის ჩასადებიდან. ვითომ ვიფიქრებ, რომ სათვალის ჩასადები ძალიან მარტივი და ძალიან ისეთი ბანალური პროექტია, მაგრამ მე ძალიან მიყვარს. ჩემი ერთ-ერთი საყვარელი პროექტია სათვალის ჩასადები. უამრავ რამეს სწავლობ სათვალის ჩასადებში. სწავლობ სიმრგვალეზე ნაკერის გაკეთებას, სწავლობ ასევე სარჩულის გამოყენებას და ასე შემდეგ. წებოვანი, როგორ დააკრათ წებოვანი. შემდეგ უკვე სწავლობთ შოპინგის ჩანთის შეკერვას. ეს ჩანთები არის ყოველთვის ძალიან მოდაში. ასევე ამ ჩანთის შეკერვის, მარტო ჩანთის შეკერვას ასწავლობთ. სწავლობთ ასევე ტექნიკას, ტექნოლოგიას, თუ როგორ გააკეთოთ თუნდაც ფრანგული ნაკერი. ფრანგული ნაკერი არის ძალიან ლამაზი ნაკერი. მე პირადად ძალიან მომწონს ფრანგული ნაკერი და ძალიან ხშირად ვიყენებ. ასე რომ ფრანგულ ნაკერს ვისწავლით აქ. ასევე ვსწავლობ ზედატანის და ქვედაბოლოს შეკერვას, სადაც ვაგებთ თარგს. ჯიპსები ძალიან ლამაზი პროექტია, მე ძალიან მომწონს. ამ ჯიპსის ზედატანი შეგიძლიათ მრავალნაირად გადააკეთოთ, შეგიძლიათ მკლავებზეც გაუკეთოთ რეზინი, ასევე წელთანაც შეგიძლიათ რეზინი ჩაოსვათ და ეს ძალიან უხდება სხვათაშორის მაღალ წელიან ჯინსებს. შემდეგ უკვე ვსწავლობთ ფართუკის შეკერვას. ფართუკის შეკერვა ყველას ძალიან გამოგვადგება, იქიდან გამომდინარე, რომ ასეთი ისე დიასახლისები ვართ. და საჭირო რამეა, არამხოლოდ დიასახლისობის დროს, მე ხანდახან ფართუკს ვიყენებ კერვის დროსაც, მებაღეობის დროსაც, რომ არ დავისვარო. შემდეგ მომდევნო პროექტი არის ხურდის ჩასაყრელი ჩანთა, სადაც უკვე ვეცნობით ელვა შესაკრავს, თუ როგორ გავაკეთოთ ელვა შესაკრავი. არის ძალიან საყვარელი პროექტი, ეს პროექტი ძალიან მიყვარს მე. და შემდეგ უკვე ვწავლობთ quilting-ს და როგორ შევკეროთ კოსმეტიკის ჩანთა, რომელიც არის ასევე ძალიან სასარგებლო პროექტი. როდესაც კოსმეტიკას ვიყენებდი, ნუ ეხაც ვიყენებ პრინციპში, მაგრამ ძალიან მინიმალურად.
სულ ყიდულობდი ახალ ჩანთებს და რატო? კოსმეტიკას შიგნიდან გვიბინძურებს, მე ხანდახან შიგნიდან გარეთ გამოდის და საერთოდ არ მოყვარს, როდესაც ჩანთან რამე დასრულია და მე ის ძალიან ძნელად ირეცხება, ვიცით. ამიტომ სულ მჭირდებოდა ახალი კოსმეტიკური ჩანთის ყიდვა, რომელიც სხვათა შორის არც ისე იაფია. Ну, იაფიანიც არის, იაფიანს იყიდი და შემდეგ ერთ კვირაში უნდა გამოცვალო, იმიტომ რომ იხევა და ფუჭდება. ხარისხიანსაც ვირადღირებულს კიდე, კეიცით რამდენი უნდა გადავიხადოთ. ასე რომ ვისწავლით კოსმეტიკური ჩანთის შეკერვას და შევკერავთ რამდენიც გვინდა იმდენს. და ასევე ვაკეთებთ ქვილთინგს. ქვილთინგი არის ძალიან კარგი. ამ ქვილთინგის დახმარებით შეგიძლია შეკეროთ გადასაფარებლებით, შეგიძლია შეკეროთ ქურთუკებით და პიჯაკებით და ასე შემდეგ. კლავებსაც ძალიან უხდება ქურთუკის ქვილთინგი სხვადასხვა. ასე რომ პირველ კურსზე იყო სულ ეს, უამრავი ბონუს გაკვეთილია, უამრავი ძირითადი გაკვეთილია და პლუს აქ სულ ვამატებ ხოლმე ჩემი YouTube არხის მასალას, რომელიც ასევე დაგეხმარებათ სხვადასხვა პროექტების განხორციელებაში. ეს იყო პირველი უფასო კურსი. ახლა მეორე კურსი. და რა გვაქვს მეორე კურსზე? მეორე კურსი არის გამაშების და ზედატანის, სპორტული ტანისამოსის, ანუ რომელსაც ძირითადად გამოიყენებთ ფიტნესის დროს, ან იოგის დროს, იოგას ცოტა სხვანაირ ჩაცმულობა ჭირდება, მაგრამ მაინც შეგიძლიათ გამოიყენოთ. ანუ ფიტნესის მოყვარულებისთვის ეს გადასარევი კურსია. ანუ ჯერ ვაგებთ გამაშების, იგივე ელასტიკის თარგს, შემდეგ ვაგებთ ზედატანის და მკლავის თარგს. ეს პროექტი არის ძალიან წელვადი ქსოვილებისთვის, ანუ ძალიან თხელი უნდა იყოს ქსოვილი ტრიკოტაჟი და ძალიან წელვადი უნდა იყოს, თორე არ გამ კი შეკერავთ, აუცილებლად შეკერავთ, მაგრამ ვერ ჩაიცმევთ, რადგან სქელი, ანუ ვერ ჩაიცმევთ თუ ქსოვილი იქნება სქელი და ნაკლებად წელვადი, ანუ ძალიან წელვადი, ძალიან თხელი ქსოვილისთვის არის ეს მეორე კურსი. ესე იგი, გამაშებს თარგს ვაგებთ, შემდეგ ვჭრით, შემდეგ ვკერავთ და ვიღებთ დასრულებულ პროდუქტს, პროექტს. ან კიდე ნაწარმს. რაც ბევრი სახელწოდება ამისთვის. შემდეგ ამ კურსზე ასევე არის გაკვეთილები. თუ როგორ უნდა ავიღოთ ზომები? ანუ პროექტი რომ დავიწყოთ, ზომები ხო გვჭირდება? გაკვეთილში განვიხილავთ სრულად ყველა ზომებს, აბსოლუტურად რას როგორ უნდა ავიღოთ ზომები. ასევე ყველა კურსზე გვხვდებათ ამოსაბეჭდი თეორიული მასალა და გიდები, ანუ სად რა როგორ უნდა გახაზოთ და როგორ უნდა გააკეთოთ. ასევე ბონუს გაკვეთილში სწავლობთ, ერთ-ერთ ბონუს გაკვეთილში სწავლობთ თუ როგორ დავიანგარიშოთ ქსოვილები, ანუ პროექტს როდესაც ვიწყებთ, საიდან ვიცით ჩვენ რამდენი ქსოვილი გვჭირდება, ხო? არ ვიცით. ამიტომ ასევე ვისწავლით დაანგარიშებას, ქსოვილების დაანგარიშებას, რომ კონკრეტული პროექტისთვის რამდენი ქსოვილი ვიყიდოთ. ასევე ვისწავლით თუ როგორ უნდა გავაკეთოთ დანამატები. მართალია, გამაშების და ამ მეორე კურსის პროექტებზე დანამატები არ გვჭირდება, რადგან ეს არის წელვადი ქსოვილის კურსი და ამიტომ დანამატებს არ ვუკეთებთ ელასტიკს, თუმცა მაინც ვწავლობთ თუ როგორ გავაკეთოთ დანამატი, რადგან ამ პროექტში, ამ კურსზე შეგიძლიათ დანამატი გააკეთოთ და დაუშვათ ზედატანი და გამაშები არ გექნებათ ძალიან მოჭერილი. ასევე ვწავლობთ ზედატანის კაბად გადაკეთებას, თუ როგორ გადავაკეთოთ კაბად, ასევე როგორ შევკეროთ კონტრასტში, ანუ სხვადასხვა ფერები როგორ შევკეროთ. და პრინციპში ასევე არის ბონუს გაკვეთილი, სადაც განვიხილავ ქსოვილებს, თუ რა ქსოვილები დაგჭირდებათ ამ პროექტებისთვის და როგორ მოვამზადოთ ქსოვილი პროექტისთვის და ასე შემდეგ.
Сул ეს იყო მეორე კურსი. Ძალიან ბევრი მასალა ეხა მე აღარ დავწვრილმანდი, აქ კიდე არის სხვადასხვა მასალები. ერთი დაიმახსოვრეთ, რომ ყოველ კურსზე არის ერთი გრაფა სპეციალური, სადაც არის მოცემული უამრავი თეორიული მასალა. Ну, მეორე კურსზე ძალიან ბევრი არ არის, მაგრამ ზედა კურსებზე უკვე ძალიან ბევრი მასალაა თეორიული, რომელიც უნდა ამობეჭდოთ და როდესაც ვიწყებთ კარგის აგებას, გვერდით გიდებთ გიდიც და დაწერილიც და მიყვებით ჩემთან ერთად და ვაკეთებთ. ძალიან მარტივია ეს. მოდით გადავიდეთ ახლა მესამე კურსზე. Რა გვაქვს მესამე კურსზე? მესამე კურსი არის ქვედაბოლოების კურსი, სადაც ვკერავთ უამრავ ქვედაბოლოს და სადაც ვაგებთ უამრავ თარგს. ძალიან ბევრს. ანუ ვიწყებთ პირველი, ვიწყებთ ქვედაბოლოს სლოპერისგან. ხო, სლოპერი სიტყვა არის ლათინური, ნუ უცხოური სიტყვა. Слопери ნიშნავს საბაზისო თარგს, ანუ ქართულად ეძახით საბაზისო თარგს. ინგლისურად და ყველა სხვა ქვეყანაში ამას ეძახიან слопერს. ზედატანი слопერი, ქვედაბოლო слопერი, შარვლი слопერი, თუმცა მე ვცდილობ მაინც უკვე ტერმინოლოგია ესე თუ ისე ვისწავლე და ვცდილობ რომ გამოვიყენო საბაზისო თარგი, აი ეს ტერმინი. ხო, თავიდან ვიწყებთ слопერის, ქვედაბოლო слопერის თარგის აგებას. შემდეგ უკვე ვიწყებთ მის გადაკეთებას, კერავთ ქვედაბოლოს როგორც მაღალ წელზე, დაბალ წელზე. ეს არის 2%-იანი წელვადობის კოტონის ქსოვილით შესაკერი ქვედაბოლოები, თუმცა თქვენ შეგიძლიათ სხვა ბევრი უამრავი ქსოვილების გამოიყენოთ, შეზღუდული არ ხართ, თუმცა ეს არ არის წელვადი ქსოვილებისთვის. მხოლოდ 2% უნდა იყოს წელვადობა. თუმცა აქ ამ კურსზე, ქვედაბოლოს კურსზე ასევე არის მოცემული და თარგს ვაგებთ ისეთი ქვედაბოლოსას, რომელიც უნდა შეკეროთ წელვადი ქსოვილით და ასევე არის მოცემული ჯიბეებს. ესე იგი, მე როდესაც გავიარე ის 4-თვიანი კურსი საქართველოში ქართველ მასწავლებელთან, არც ისე დავამთავრე 4-თვიანი კურსი, არც ერთი ჯიბი არ მიმიკერებია. ანუ არ ვიცოდი ჯიბის მიკერება. ჯიბის მიკერება კი რა, საერთოდ არაფერი არ ვიცოდი. ისე დავასრულე. Ну, ესე აღმოჩნდა, რომ არაფერი არ ვიცი. Да, амитом მე ჩემს კურსებზე ჩვენ თითქმის ყველანაირ ჯიბეს, თუ რამე ჯიბი არსებობს, თითქმის ყველანაირ ჯიბეს ვაკეთებთ. ასევე ქვედაბოლოებზე, ზეკავაზებს დგავ ჯიბეებს. ესე იგი, მოდით დავიწყოთ პირველი პროექტიდან და მიუყვები. ხო, слопერი საბაზისო თარგი. ნახევარმზე, ანუ ტრაპეციასაც ვაკეთებთ, ნახევარმზესაც ვაკეთებთ, სრულმზესაც ვაკეთებთ. ამოსაბეჭდი მასალა დააგხვდებათ საკმაოდ ბევრი. 8 ფურცელია, თუ არ ვცდები. ასევე ინტროც არის აქ განხილვა კურსის. ასევე ვსწავლობთ, ანუ ყველა კურსებზე არის უამრავი ბონუს გაკვეთილი. ბონუს გაკვეთილები არის დამატებითი დამხმარე გაკვეთილები. მაგალითად, ქვედაბოლოს კურსზე, მესამე კურსზე არის ერთ-ერთი ბონუს გაკვეთილი ღილი და ღილკილო. ანუ სწავლობთ როგორ გავაკეთოთ, როგორ დავამაგროთ ღილის საკერავი მანქანით, სხვადასხვა მეთოდი და ასევე როგორ გავაკეთოთ ღილკილო. და ღილკილოს გაკეთების ორი მეთოდი. ერთი არის ავტომატური საკერავი მანქანით, მეორეთ არის ნახევრად ავტომატური, ნახევრად მექანიკური. ანუ ხელით უნდა შემოვაბრუნოთ და უნდა დავეხმაროთ. ანუ ორივეს ვწავლობთ, იმიტომ რომ არის საკერავი მანქანები, რომლებიც ავტომატურად აკეთებენ საღილეს და არის საკერავი მანქანები, რომლებიც ნახევრად აკეთებენ ამ საქმეს და ნახევრად შენ უნდა გააკეთო. შემდეგ ზომები და სიმბოლოები. ესე იგი, ზომები და სიმბოლოებში არის მოცემული ზომები, იმიტომ რომ ჩემს კურსებზე, როდესაც ვაგებთ თარგებს, თუ თქვენ ზუსტად არ აიღეთ თქვენ სტანზე ზომები, თარგი შეიძლება ვერ ააგოთ. არა, ააგებთ, მაგრამ ცოტა ოდნა უზუსტობა შეიძლება გქონდეთ.
ამიტომ ზომები და სიმბოლოებში მაქვს მოცემული თეორიული მასალა, სადაც არის ყველა ზომები აბსოლუტურად. ტანზე თუ რამე ზომა გვაქვს, ყველაფერია მოცემული. ეს ზომები არის როგორიც აი მაღაზიებში რომ ყიდულობთ რაღაცეებს, ხო, ის კონკრეტული ზომებისთვის არის კერება, არის S, M და ასე შემდეგ. ან არის 6, 10, ყველა ქვეყანას ევროპული სხვა არის, ამერიკული სხვა არის, ინგლისური სხვა არის და ასე შემდეგ. ანუ ყველა ეს ზომები რაღაც საკმაოდ ბევრი მასალაა, 3 ფურცელია თუ 4 ფურცელი, ყველა ზომები. როგორც ზრდასრული ქალისთვის, იმიტომ რომ მე მაგალითად ვარ ზრდასრული ქალი, იმიტომ რომ 40 წელს გადავშორდი, ამიტომ ჩემი ფორმები არის შეცვლილი აბსოლუტურად და ამიტომ ამას აქვს სხვა ზომები. ახალგაზრდა ქალს აქვს სხვა ზომები და თინეიჯერს 15 წლიდან 25 წლამდე აქვს სხვა ზომები. ანუ ტანი იცვლება. რაც არ უნდა, შენ დაუშვათ წონაში, რაც იყავი 25 წლის რომ იყავი, მაშინ 45 წლის ასაკში შეიძლება შენ იყო იგივე წონა, მაგრამ ფორმები გექნება აუცილებლად სხვადასხვა. აი სწორედ ამას ვწავლობთ და ამას განვიხილავთ აქ. ასევე არის დაბალი ქალისთვის ზომები, საშუალო სიმაღლის ქალისთვის და მაღალი ქალისთვის. ანუ რა დანამატები უნდა გავაკეთოთ, განვიხილავთ, საკმაოდ საინტერესო გაკვეთილია. შემდეგ, ნუ ტრაპეცია კაბასაც ვკერავთ. კაბა ფანქარი მაღალ წელზე. ესე იგი ფანქარი, რა არის ფანქარი? საერთოდ ინგლისში და არა მხოლოდ ინგლისში, ყველგან საზოგადოებრივ ესეთ კაბას, რასაც ჩვენ ვკერავთ, ქვია pencil skirt. ანუ ფანქარი კაბა. და ამიტომ მე პირდაპირ თარგმნე და ესე გავაკეთე. პრინტერი ჩაირთო. შემდეგ. ნუ ქვედაბოლო მზეს ვკერავთ, გაგიკვირდებათ ახლა, მაგრამ ორს, იმიტომ რომ ერთს ვკერავთ არაწელვადი, ერთ თარგს ვაგებთ არაწელვადი ქსოვილისთვის, იმიტომ რომ ესე იგი შეხედეთ ახლა თარგი დაუშვათ, რომელსაც ააგეთ არაწელვადი ქსოვილისთვის, იმ თარგს ვერ გამოიყენებთ წელვადი ქსოვილისთვის. ნუ მე ესე ვისწავლე, თუმცა საქართველოში 100 არის სწავლება. ესე იგი ორჯერ ვაგებთ ქვედაბოლო მზის თარგს და ასევე მომდგარი ქვედაბოლოს თარგს. ერთი თარგი არის წელვადი ქსოვილისთვის, ერთი თარგი არის არაწელვადი ქსოვილისთვის. და ეს ძალიან საინტერესოა. და სულ ეს არის მესამე კურსი ქვედაბოლოს. ეხლა მე ყველაფერი არ მითქვი, იმიტომ რომ აქ არის ძალიან ბევრი ბონუს გაკვეთილები. ქვედაბოლოებს ვკერავთ ძალიან ძალიან ბევრს. ასევე არის ერთი ბონუს გაკვეთილი კიდე, ხო, გეუბნებით, ყველაფერს არ ყვები, როგორ გავკეთოთ დოგმა. ანუ დოგმაც გვჭირდება ხოლმე და როგორ გავაკეთოთ პროფესიონალურად დოგმა. ასევე ნაკეცებიანი ქვედაბოლო, ანუ პლისეებით. აქ შემდეგ ვწავლობთ დიზაინს, აქ სპეციალურ თეორიულ მასალას გაძლევთ, ფურცლებს უფრო სწორად თეორიული არ შეარწერია, უბრალოდ კროკია მოცემული. კროკი არის მანიკენი და დახატული და როგორ გამოიყვანოთ დიზაინში სხვადასხვა ქვედაბოლოები. და ვწავლობთ ასევე ქვედაბოლოს სლოპერის, ქვედაბოლოს სლოპერის მოდიფიკაციას, ანუ სამ ფერში ვკერავთ და როგორ უნდა გავაკეთოთ ეს. ერთ სიტყვით, ძალიან ბევრია თითოეულ კურსზე მოცემული მასალა. გუშინ ერთი მოსწავლე გადავიყვანე მეოთხე კურსზე და ნუ ვაიმე, იმდენი მასალა მეოთხე კურსზე. ზედატანზე არის უამრავი მასალა. მე მგონი არ ვიცი, ძალიან ბევრი მასალაა. ეხლა ესე იგი მესამე კურსს მოვრჩით, გადავიდეთ ახლა მეოთხე კურსზე, ზედატანის კურსზე. დავიწყებ ახლა, მივყვები პირველიდან, ხო, უპირველეს ყოვლისა, რა შეეხება თეორიულ მასალას, თეორიულ მასალა მაქვს შედგენილი Google Drive-ში. ანუ შედიხართ, მიაკლიკავთ, მე ელექტრონულ ფოსტას მოგთხოვთ, რომელიც მომივა მე და შემდეგ მე გაგიხსნით თეორიულ მასალას.
ძალიან მარტივია. თავარია რომ გქონდეთ ელექტრონული ფოსტა. ესე იგი, პირველი გაკვეთილი. პირველ გაკვეთილში ვაგებთ თავისუფალ ზედატანის თარგს, ანუ საბაზისო თავისუფალი ზედატანის თარგი. შემდეგ ამას დანამატებს უკეთებთ, შემდეგ ამას ქსოვილზე გადავიტანთ, შემდეგ გამოჭრით ქსოვილს, შემდეგ შევკერავთ და შემდეგ დავასრულებთ ნაწარმს. შემდეგ ვაგებთ მკლავის თარგს, ასევე დანამატებს უკეთებთ და ასევე აი ასე კერავთ თავისუფალ ზედატანს და მკლავს პირველი ნაწილი. ხო, ეს იმდენი ისეთი ძალიან გრძელი გაკვეთილებია. ნაწილი პირველი, ნაწილი მეორე, ამასაც ყურადღება მიაქციეთ. ჯერ კიდე რა მინდა რომ გითხრათ. როდესაც ყიდულობთ კურსს და ემატებით კურსზე, ძალიან გთხოვთ უპირველეს ყოვლისა ყველა ვიდეოს უყურეთ. ყველა ვიდეოს გაეცანით. არ დაიწყოთ დაუშვათ პირველი ვიდეოდან რომ დაიწყოთ, არაფერი არ გამოგივათ და სულ გეკნებათ ჩემთან შეკითხვები. სულ აი როგორ რანაირად, ამიტომ ჯერ ყველა ვიდეოს უყურეთ თავიდან ბოლომდე. ამოიწერეთ მასალა, ყველაფერი რაც გჭირდებათ და შემდეგ დაიწყეთ პირველი გაკვეთილიდან და მიყევით. და ასევე ბონუს გაკვეთილები, როგორც გითხარით უკვე არის დამხმარე გაკვეთილები, რომლებიც ან პარალელურად უნდა გამოიყენოთ, ან როდესაც მორჩებით კურს მთლიანად, შემდეგ ბოლოს გააკეთოთ. შემდეგ, ესე იგი, ერთი თარგი ზედატანის ვაგებთ თავისუფალ თარგს, ანუ თავისუფლად ჩასაცმელი ზედატანი. შემდეგ ორდეში, ანუ ბრტყლად, ესე ეძახიან ინგლისში, flat garment, ანუ ბრტყლად შესაკერი გულისხმობს იმას, რომ არ აქვს არანაირი დართი. და ესეც არის თავისუფალი ზედატანი. თუმცა ორდეში, როდესაც თარგს აგე, ყველა თარგი, რომელსაც ვაგებთ, არის 2D და შემდეგ გამოყავს 3D. თუმცა ეს ვაგებთ ორდეში და რჩება ასევე ორდეში. ეს ზედატანი. ვაგებთ როგორც ტანს, ასევე კლავს. კერავთ ასევე კიმონოს. და შემდეგ უკვე ვაგებთ ტანზე მომდგარი ზედატანის თარგს. ასევე გადაგვაქვს ჭრით, ვუკეთებ დანამატებს, გადაგვაქვს ქსოვილზე, შემდეგ ვასწავლობთ პეპლუმის თარგის აგებას. პეპლუმის სახელწოდება ქართულად არ ვიცი რა ქვია. ნახეთ, აქ არის ერთი გაკვეთილი, პეპლუმის თარგის აგება და მანჟეტი და სარჩული. ესე იგი, პეპლუმი არის აი ეს. აი ეს ქვემოთ რაც აქვს ზედატანს, აი ეს არის გაკვეთილზე შეკერილი, აი ასეთ შევკერავთ ამ გაკვეთილში. ესე იგი, ამ კურსზე, მეოთხე კურსზე, ერთ-ერთ გაკვეთილში ვაგებთ თარგს ამისას მთლიანად და ვაკეთებთ პეპლუმს და ასევე ვაკეთებთ მანჟეტებს. თქვენ შეგიძლიათ ეს გააკეთოთ, შეგიძლიათ არ გააკეთოთ. ანუ თქვენზეა დამოკიდებული, მაგრამ ხომ უნდა ისწავლოთ. ეს ახლა აქ ჩანს, ამას გრძელს თუ გააკეთებთ პეპლუმს, გექნებათ კაბა გრძელი. და ასე შემდეგ. ასევე ელვა შესაკრავს, ესე იგი ელვა შესაკრავებს ჩავსვავთ ბევრჯერ და ასევე ძალიან ყველანაირ ელვა შესაკრავის ჩასმის ყველანაირ მეთოდს ვისწავლით კურსებზე. და ასევე მანჟეტი როგორ გავაკეთოთ, ეს არის ყველაზე მარტივად გასაკეთებელი მანჟეტი, რომელსაც უბრალოდ აი ესე პირდაპირ ჩავისმენთ, ანუ საღილი არ აქვს, იმიტომ რომ ხილი ცოტა რთულია და იმას სხვა გაკვეთილში ვსწავლობთ და აი ესეთი პეპლუმს გავაკეთებთ. კლავებს ვსწავლობთ, მგონი 5 თუ 6 ნაირი კლავს. შეიძლება 7 ნაირი კლავს, არ ვიცი ზუსტად, ძალიან ბევრი მკლავია, რომ ვსწავლობთ როგორც ორნაჭრიან კლავს, ასევე ერთნაჭრიან კლავს. ნუ ორნაჭრიანი მკლავი ძირითადად გამოიყენება პიჯაკებში. თუმცა თქვენ რაშიც გინდათ, იმაში შეგიძლიათ გამოიყენოთ.
ვარსკვლავებს ძალიან ბევრს ვისწავლით. Შემდეგ უკვე თავისუფალი ზედატანის თარგის მოდიფიკაცია და ადაპტაცია, ანუ წელში გამოვიყვანთ დართებს, გავუკეთებთ წელში გამოვიყვანთ და შემდეგ კაბას გავაკეთებთ, კაბის თარგს და შემდეგ მოდიფიკაციაში იგულისხმება, რომ დავაქუცმაცებთ თარგს, ანუ ერთი ზედატანის თარგს, ნახეთ, ერთი ზედატანის თარგს დავჭრით 4 ნაწილად გავყოფთ და ვისწავლით თუ როგორ ავაგოთ სხვადასხვა ფერებში. თქვენ ანუ ეხა ძალიან ჭრელი გამოდის, იმიტომ რომ მე 4-ის ვაკეთებ სხვა ფერში, ეს იმიტომ რომ თქვენ უკეთესად დაინახოთ და თქვენ კარგად დაიმახსოვროთ და კარგად ისწავლოთ თუ როგორ კეთებათ. თუმცა თქვენ შეგიძლიათ 2 ფერში გააკეთოთ მე ეს კაბა, შეგიძლიათ 3 ფერში. ანუ ეს თქვენზეა დამოკიდებული. უბრალოდ მე გასწავლით როგორ დაჭრათ თარგები, როგორ გადასად გაუკეთოთ და რამდენი დანამატი უნდა გაუკეთოთ და შემდეგ როგორ უნდა შეკეროთ, ანუ საიდან უნდა დაიწყოთ შეკერვა და ასე შემდეგ. შემდეგ უკვე მომდგალი ზედატანის და მკლავის მოდიფიკაციას ვაკეთებთ. ესეც ძალიან საინტერესო გაკვეთილია. ეხლა მე კურსებში გაკვეთილებში შიგნით ვერ შევდივარ, თუმცა თვითონ გაკვეთილებში უამრავ დეტალს სწავლობ. მაგალითად, როგორ გავაკეთოთ კონტურული დართი, როგორ დავპრესოთ კონტურული დართი, როგორ შევკეროთ კონტურულ დართს, დამწყები სხვანაირად კერავს და უკვე პროფესიონალი სხვანაირად კერავს. ანუ ეს ყველაფერი არის განხილული. კონტროლი დართი არის, რომელი დართი იცით, ძირითადად არის კაბებში კონტროლი დართი, ანუ იწება და მთლიანად, ანუ იწება სადღაც მკერდიდან და ჩადის თეზომდე. პრინციპში სულ ეს იყო მეოთხე კურსი. ეხა ეს ძირითადი გითხარით, აქ არის რა თქმა უნდა თეორიული მასალაც და არის კიდე დამატებითი ბონუს გაკვეთილები. ესე იგი, დამატებითი ბონუს გაკვეთილები. არის პიტერ პენის საყელო. პიტერ პენის საყელო არის, არ ვიცი რატო ეძახიან ამას პიტერ პენის საყელოს, მაგრამ იმიტომ რომ პიტერ პენს სხვანაირ საყელო ჰქონდა ცოტა, მაგრამ ესე ქვია პიტერ პენის საყელო. ანუ ნებისმიერ ზედატანს, ნებისმიერ საყელოს, აი რომელიც აქ უკეთდება, განვიხილავთ და ვკერავთ თუ როგორ უნდა ავაგოთ თარგი საყელოებისთვის და ასე შემდეგ. შემდეგ ვინეკი, ანუ აი ესეთი ვინეკი, არ ვიცი ქართულად რა ქვია ამ ყელს, ინგლისურად ვინეკს ეძახიან. ანუ ესე რომ მოდი სამკუთხედივით თითქოს, აი ეგ ყელი როგორ უნდა გავაკეთოთ, როგორ უნდა გავუკეთოთ შიგნით, ქობას ეძახიან მე მგონი ქართულად, ინგლისურად ქვია facing. ქობა როგორ უნდა გავუკეთოთ შიგნით და ასე შემდეგ. ძალიან მიყვარს ვინეკი. მარტო ვიზუალური სილამაზე კი არა აქვს ვინეკს, აი ამას, არამედ ასევე თვითონ ვინეკის დამუშავება მანიჭებს უდიდეს სიამოვნებას. ვინეკი შეგიძლიათ როგორც აქედან წამოი, ნუ ყველაფერია განხილული, როგორ შეგიძლიათ ვინეკის გაკეთება. და ნუ ხო, ხუთი მკლავის მოდიფიკაციას ვაკეთებთ, ანუ ხუთი მკლავის მოდელირებას ვაკეთებთ. მე მგონი ან 5-ზე მეტია, უბრალოდ 5 წერია, რატომ არ ვიცი. დართის манипуляციები აქ თვითონ კურსებზე კიდევ უფრო კარგად არის ახსნილი ვიდრე YouTube არხზე. YouTube არხს ცოტა სხვა დატვირთვა, თუმცა მე მაინც ვცდილობ YouTube არხზე მთლიანი სრული გაკვეთილები გავაკეთო და ამას აქვს სხვა დატვირთვა. თვითონ ამ კურსებზე, რომელიც არის ფასიანი და უფასოც, აქ არის დეტალურად, აბსოლუტურად 1%-იც არ არის რამე გამოტოვებული. ყველაფერი არის დეტალურად ნაჩვენები. ხო, პრინციპში სულ ეს იყო 14-20 გაკვეთილია თუ არ ვცდები ზედატანზე. თან თვითონ გაკვეთილი არის საათი და 20 წუთიანი. საკმაოდ დიდი და გრძელი გაკვეთილებია, მაგრამ ნუ რომ ისწავლოთ, ესე დეტალურად არის მოცემული ყველაფერი. კარგი, ეს მე-4, ხა გადავინასოთ მე-5 კურსზე.
მეხუთე კურსი არის შარლის კურსი. ესე იგი, რა თქმა უნდა, ახაც თეორიული მასალა ხვდებათ Google Drive-ით. მიაკლიკავთ და მე გაგიხსნით. ესე იგი, პიჟამოს შარვალი. ვაგებთ შარვლებსაც ვაგებთ 4 თარგს. თუ არ ცდები, ეხლავე ვნახავთ. 4 სხვადასხვა თარგს. ესე იგი, ვიწყებთ მარტივიდან, პიჟამოს შარვალი. პიჟამოს შარვალი იკელება ზუსტად ისე და აქვე აღნიშნავ. ხა, რატომ მე მქონდა შემთხვევა, როდესაც რამოდენიმე დაემატა პირდაპირ მეოთხე კურსზე. ძირითადად რა არის ჩვენთვის, ქალებისთვის, ძირითადად ვისაც მხოლოდ ჩვენთვის გვინდა შევიკეროთ, ვინ შარვალს არის მევს დაუშვათ და არ უნდა შარვის კურსი, უნდა ზედატანის და ნუკავის კურსი. დაემატა რამოდენიმე, მაგრამ მომიწია მერე მასალის დამატება, რადგან ჩემი კურსები არის აი ესე ფაზლივით აწყობილი. პირველი კურსიდან ვიწყებთ და ავდივართ ზედა ეტაპებზე. ანუ აქ ახლა შარვის კურსზე პიჟამოს შარვის თარგს ვაგებთ სრულად, დანამატებს უკეთებთ სრულად, ვჭრით სრულად, ანუ ვიღებთ თარგს. მაგრამ აქ შარვალს არ ვკერავთ და რატომ? პიჟამოს შარვის კერვის პროცესი არის იდენტური გამაშების შარვლის კერვის, ანუ სრულიად ერთი და იგივეა, აბსოლუტურად არანაირი განსხვავება არ არის. ამიტომ პიჟამოს შარვალს არ ვკერავთ, მაგრამ პიჟამოს შარვალზე ვამაგრებთ რამოდენიმე ჯიბეს. კარგოს ჯიბის ჩათვლით. კარგოს ჯიბი არის, ეხა აქ არ მაქვს რომ გაჩვენოთ, ანუ დიდი ჯიბეები, კარგოს შარვლები, გვერდზე შორტებს აქვს ხოლმე, მამაკაცის შორტებს, დიდი ჯიბეები თავის ფლეპით, ანუ გადმოსადებით. და აი ამ თარგებს ვაგებთ, მარტო ჯიბეს კი არ ვაკერებთ, ყველა ჯიბის თარგს ვაგებთ აბსოლუტურად. ყველანაირი, აი ესეთი ჯიბეც კი თვითონ შარვის თარგი რომ ამოჭრილია და რაღაც ფენები, ქართულად ზუსტად არ ვიცი რა ქვია ამას, ანუ ძალიან საინტერესო სარჩულიან ჯიბეებს ვაკეთებთ და ვაგებთ თარგებს ვაგებთ. რა თქმა უნდა, ვაგებთ თარგებს და მე არ გიგზავნით, თქვენ დაუშვათ. პრინციპში სიმართლე გითხრა, ძალიან ცოტა აგებს ჯიბის თარგს. ჯიბის თარგები არის სტანდარტული, თითქმის ყველა სტანდარტული. ნუ ცოტა იქ ზომებში უნდა შეამცირეთ, რადგან ეხლა მე რაც მჭირდება დაუშვათ ამოჭრა. ეხლა ვინც ჩემზე ძალიან გამხდარია, იმას უფრო ნაკლები ჭირდება, უბრალოდ ზომებში აპატარებ. თუმცა ჯიბეების თარგები არის სტანდარტული და მე ძალიან თავისუფლად შემეძლო თეორიულ მასალაში შემეტანა, რომელსაც ამობეჭდავდით და ამოჭრით, მაგრამ მე არ მინდა რომ დამოკიდებული იყოთ რაღაცა უკვე მზა თარგზე. ამ კურსებში არ მინდა და ამიტომ ჩვენ ვაგებთ ჯიბეების თარგებს. ხო და ეს პიჟამოს შარვალი, ანუ კერვის პროცესი არ გვაქვს, რადგან ზუსტად ანალოგიურია გამაშების, მაგრამ ვაგებთ ჯიბეების თარგს. და რა თქმა უნდა, პიჟამოს შარვის თარგსაც ვაგებთ. შემდეგ და როგორ მივაკეროთ, რა თქმა უნდა, ჯიბე მთლიანი პროცესია. ამის შემდეგ ვაგებთ კომბინიზონის თარგს, ანუ კომბინიზონი ყველას ძალიან უყვარს, მე არ მიყვარს, მაგრამ მაინც მაქვს ერთი. კომბინიზონის თარგს ვაგებთ, მაგრამ ეს არ არის კომბინიზონი დაუშვათ მომდგარი. ეს არის, თუმცა თქვენ ძალიან მარტივად შეგიძლიათ მომდგარიც გააკეთოთ, მაგრამ მე რასაც ვკერავ აქ არის ჩვეულებრივი ფართე კომბინიზონი, ანუ ამ კომბინიზონს ძალიან უხდება საროჭკები, ანუ სრული საროჭკები და თვითონ ესეც სრული, ანუ მომდგარი ეს კომბინიზონი არ გექნება ტანზე. იქნება სრულად, რაც თვითონ მე შოკივით გაცვიაო. ძალიან მოდაში იყო ერთი პერიოდი ასეთი კომბინიზონები, ანუ მთლიანად ვაგებთ თარგს ამისთვის და მთლიანად ვკერავთ ამ კომბინიზონს და რა თქმა უნდა, ახაც წავლობთ 2 თუ 3 ჯიბის თარგის აგებას და შემდეგ ნაწარმზე დამიკერებას. შემდეგ კლასიკური შარვალი. ვაგებთ თარგს კლასიკური შარვალი.
ესე იგი, პიჟამოს შავლისგან ვერ შეკერავ კომბინიზონს, კომბინიზონის თარგისგან ვერ შეკერავ კლასიკურ შარვას, კლასიკური შარვის თარგიდან ვერც კომბინიზონს შეკერავ და ვერც პიჟამოს. ამიტომ ჩვენ ყოველ კურსზე ყველა კონკრეტული ნაწარმისთვის ვაგებთ ცალკე თარგს. თუმცა დავუშვათ კომბინიზონის თარგი. Am kombinizonis targisgan tkven shegizliat, es aris sloperi, sabaziso. Am kombinizonis targisgan tkven shegizliat uamravi svadasva kombinizoni shekmnat. Aseve klasikuri sharvisgan shegizliat uamravi sva klasikuri sharvlebi shekmnat. Anu modeli shegizliat shetsvalot. Sharvali klasikuri, es gakvetili 2. Akat klasikur sharvals jibes vuketebt, aseve zalyan klasikur sharvas vuketebt zalyan saintereso chasadgmel elvashe, nu zalyan saintereso chasadgmel elvashe sakras ar mideda, metkva zalyan saintereso satavs. Anu ukan ikneba visatave. Zalyan miqvars me satave da klasikur sharvalze aseve vaketebt chasadgmel elvashe sakras. Ხაზავთ თარგს, რა თქმა უნდა, და ვაკეთებთ მთლიანად. ესეც შარვალი დაბალ წელზე. რა თქმა უნდა, ვაგებთ თარგს თავიდან და ვაკეთებთ ყველანაირ ცვლებებს თუ რამე საჭიროა. დაბალ წელზე, დაბალ წელიან შარვას, ნუ ელვაშესაკრავს ყველა შარვას უკეთებთ. Da ასევე აქ ვაკეთებთ ქობას. Ანუ დაბალ წელზე შარვას უკეთებთ ქობას და არა სათავეს. ხო, ჯიბის თარგის აგება, ყველა შარვას უკეთებთ ჯიბეს და სულ ეს არის. Ara sules ar aris bonus gakvetilebia kide bevri. Aseve, ese igi, stavlobt shortebis targis agebas, tsalke vagebt shortebis tags, shortebi ar shortebi xsheba gagikvirdet. Shortebis targi igeba kvedabolo sloperis targisgan. Originalshi esia, professionalebi esi aketeben. Ar sheizleba shortebis targi aago sharvlis targisgan. Ესე რომ ჩვენ ცოტა სხვანაირად ვაკეთებთ ამას. ესე იგი, შორტების თარგს ვაგებთ ქვედაბოლო სლოპერისგან, შემდეგ ვუკეთებთ მოდიფიკაციას, ანუ ეს იქნება მომდგარი შორტები და ასევე ვაკეთებთ მოდიფიკაციას და გავაკეთებთ უფრო სრულ შორტებს. რაც კაბა შარვალს ეძახდნენ, მე მგონი, ანუ შორტი შარვალი. Galotekvia, საერთოდ შორტებს, ამ შორტებს, რასაც ჩვენ ამ კურსებზე ვაკეთებთ, ქვია galote. Პრინციპში ეს იყო მეხუთე კურსი. Ეხლა გადავიდეთ ბოლო კურსზე. Რა შეეხება ბოლო კურს? ბოლო კურსში გვაქვს პიჯაკი, პალტო, პერანგი და აქვე შევიტანე ჯინსის შარვალი, რადგან ეს 4 კურსი არის ყველაზე რთული კურსი და ყველაზე ხანგრძლივი. ეს 4 კურსი იქნება გადანაწილებული 4 ჯგუფად. იმიტომ რომ მე რომ ერთ ჯგუფში გავაკეთო ეს 4-ვე, ანუ პალტოც, პიჯაკიც, პერანგიც და ჯინსის შარვალიც, აუცილებლად აირევით. ამიტომ იქნება 4 სხვადასხვა ჯგუფი. Თუმცა ამ 4 სხვადასხვა ჯგუფს ერთი ფასი ექნება 50 ლარი. Თუ აქამდე დაუშვათ შედიოდით და ერთ კურსში იყო ერთი კონკრეტული რაღაცები, ეს იქნება ცალსაკე, მაგრამ ფასი ექნება 50 ლარი. ამ ეტაპზე მე თქვენ უკვე გითხარით, ანუ დავპოსტე რომ ბოლო კურსზე იყო ტექნიკური ხარვეზები. Მადლობა ღმერთს რომ გადავხედე, რაღაცას ვეძებდი უბრალოდ და აღმოვაჩინე ხარვეზები, ამიტომ მოვხსენი ეს მე-6 კურსი მთლიანად და ხელახლა დავიწყე მე-6 კურსის მომზადება.
ამ ეტაპზე არის მხოლოდ და მხოლოდ პიჯაკი მომზადებული. და რატომ? ეს არის ძალიან რთული, როგორც გითხარით, და გრძელი გაკვეთილები, იმიტომ რომ ძალიან რთული ნაწამია პიჯაკი, იცით რა სირთულესთან გვაქვს საქმე. ამიტომ თვითონ გაკვეთილების მომზადებას მხოლოდ ჭირდება დაახლოებით 2-3 კვირა, თითო, ანუ პიჯაკის მომზადებას 2-3 კვირა. მერე ამის დამუშავება ხდება, მერე ამის გადამზადება, როგორც გითხარით, მერე Facebook-ზე, მერე სივრცის ყიდვა, მერე ატვირთვა, მერე ხარისხის გამოსწორება და ასე შემდეგ. ამიტომ ჯერჯერობით არის მხოლოდ პიჯაკი დასრულებული. პერანგი, პალტო და ჯინსი, შარვალიც დაემატება მალე. პრინციპში სექტემბრის ბოლოსთვის ყველა უნდა იყო დასრულებული, მაგრამ ვერ მოხერხდა ყველას დასრულება. და რატომ? ჩემი ოფისი სადაც მდებარეობს, აქ ადრეც იყო, მაგრამ ეხაც დაიწყო მშენებლობები და აქ არის ძალიან ხმაური, ამიტომ ვერ ხერხდება ვიდეო გაკვეთილების ჩაწერა. ამიტომ ვიცვლით ოფისს, გადავდივართ სხვაგან და შემდეგ განახლდება. უკვე სულ 3 გაკვეთილია დარჩენილი ჩასაწერი და იმედია დაელოდებით და თქვენთვის არ იქნება ახლა პრობლემა, დაუშვათ ერთ თვეში თუ იქნება მზად. ი პალტო, პერანგი, ანუ საროჩკა და ჯინსი, შარვალი. ასე რომ პიჯაკი თუ იმე საინტერესებს, შეგიძლიათ დაემატოთ. და პიჯაკის კურსზე არის ინტრო, განვიხილავთ აქ რაღაც დეტალებს, რაც უნდა იცოდეთ. ასევე ზომებს ხელახლა გაკვეთილია ზომების აღების, იმიტომ რომ პიჯაკი ცოტა სპეციფიურია და რაღაც დეტალები უფრო დავაზუსტე. თარგის აგებას ვიწყებთ, პიჯაკის თარგის აგებას. მერე ორნაჭრიანი მკლავის თარგის აგებას ვიწყებთ. შემდეგ პიჯაკის წელის და უკანა ცენტრის ხაზის და გვერდითი ხაზის ადაპტაციას ვიწყებთ. ანუ ამ პიჯაკის შეკერვა თქვენ შეგიძლიათ უამრავნაირად, ბევრნაირად გიხსნით კიდეც აქ გაკვეთილში. შეგიძლიათ შეკეროთ სწორი, ანუ ფართე, შეგიძლიათ წელში გამოყვანილი, შეგიძლიათ თეძომდე, შეგიძლიათ უფრო გრძელი. პრინციპში თუ დაუკვირდებით კარგად ამ პიჯაკის თარგისგან, თქვენ შეგიძლიათ ასევე პალტო შეკეროთ. მაგრამ პალტოს თარგი ცოტა სხვანაირად იგება. მე ხომ გეუბნებით, ერთი თარგით არასოდეს არ ვაკეთებ ისე, რომ შევკერო სხვადასხვა ნაწარმი. ზედატანი ბლუზისთვის სხვა უნდა იყოს, პერანგისთვის სხვა უნდა იყოს, პალტოსთვის სხვა უნდა იყოს, პიჯაკისთვის აუცილებლად სხვა უნდა იყოს. ნუ ეს არის ჩემი მეთოდი ყოველ შემთხვევაში, მე ვასწავლი ასე. ამიტომ თარგების ცვენა გაქვთ. შემდეგ საყელოს ლაწკანის თარგების გამოჭრა, დამუშავება და ასე შემდეგ. დანამატებს შემდეგ უნდა გავუკეთოთ დანამატები და პლიუს დანამატების სარჩულისთვის. მერე ვჭრით ქსოვილს, მერე ვიწყებთ კერვას. კერვის პროცესი თითო გაკვეთილი არის 1 საათიანი, იმიტომ რომ ყველა დეტალია. და ასევე მე კურსებზე ყოველთვის ვცდილობ დავუშვა შეცდომა. Ну ხანდახან იქ მავიწყდება ხოლმე, მაგრამ ვცდილობ რომ დავუშვა შეცდომა, შემდეგ დავშალო და გაჩვენოთ როგორ დავშალო და როგორ გამოვასწორო შეცდომა. ეს არის აუცილებელი. კერვა გასწავლო ზუსტად და სწორად არის ძალიან მარტივი, მაგრამ თქვენ რომ შეგეშალოთ, ხომ და იცოდეთ როგორ დაშალოთ და ხელახლა როგორ შეკეროთ. ამიტომ შეცდომებს კურსებზე ვცდილობ ყოველ შემთხვევაში რომ დავუშვათ და გასწავლოთ მისი გამოსწორება. თუ ხელსაწყო გაქვთ შესაფერისი და თუ სწორად იცით როგორ უნდა დაშალოთ, არასოდეს არ დაგეზარებათ შეცდომის დაშლა და გამოსწორება. მე მაგალითად დღესაც ეხლაც ხანდახან ხდება ხოლმე, არის ხოლმე ისეთი დღე, რომ შეიძლება 3-4 ჯერ დავუშვა შეცდომა ერთი და იგივე, მაგრამ არ მიზარება ამის დაშლა და გამოსწორება, რადგან ვიცი ზუსტად როგორ უნდა დავშალო ძალიან მარტივად. ესე რომ შეცდომებისაც ნახავთ, იმედია ახლა არ მახსოვს ზუსტად, იმიტომ რომ უკვე რამდენი ხანია კურსები მომზადდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე მახსოვს, რომ ვცდილობ შეცდომები დავუშვა. თარგის აგებაში არა, რა თქმა უნდა, კერვის პროცესში. პიჯაკის კერვა ნაწილი 2, აი ნახეთ რამდენია
პიჯაკის კერვა ნაწილი 1, პიჯაკის კერვა ნაწილი 2 და თითო გაკვეთილი არის მინიმუმ 1 საათიანი, პიჯაკის კერვა ნაწილი 3, 3 ნაწილად არის გაყოფილი. ესე რომ პიჯაკში ეს არის, სულ ბონუს გაკვეთილები ბევრი არ არის აქ, რადგან ყველაფერს განვიხილავთ დეტალურად. თუმცა გაკვეთილებში თვითონ არის ახსნილი, თუ როგორ და როგორ შეგვიძლიათ ამ თარგის გამოყენება, ამ თარგით შეკერავთ ნებისმიერ პიჯაკს, ნებისმიერი მოდელის პიჯაკს. ეს არის სლოპერი, პიჯაკის თარგის სლოპერი. ასე რომ სულ ეს იყო. დარჩენილია მოსამზადებელი მხოლოდ 3 გაკვეთილი, რომელიც მალე მომზადდება და დანარჩენი გაკვეთილები, იქ იყო კიდე რეგლანი, იქ იყო საცურაო კოსტიუმები, იქ იყო კიდე მოსაცმელი, დარტის მანიპულაციები და რაღაცები უკვე ატვირთულია. ეს გაკვეთილები და კიდე ბევრი გაკვეთილები აიტვირთება აუცილებლად YouTube არხზე და ყველასთვის იქნება უფასო. ანუ უფასო იქნება, არ ჩავთვალე საჭირო, რომ მეშვიდე კურსში ფული კიდე გადაგიხადათ. თუმცა თუ ეს კურსები გავლი არ გაქვთ, შეიძლება ვერც რეგლანი ააგოთ და ვერც საცურაო კოსტიუმის თარგი ააგოთ, ან მზა თარგით ვერ შეკეროთ. ასევე მალე რომ ვიძახი, მალე არ ვასახელებ კონკრეტულ დროს, იმიტომ რომ გარემოებები, ეხლა გვაქვს COVID-19, გარემოებები იცვლება ძალიან ხშირად. მე 1 თვეა, არა, 6 კვირაა ველოდები გზამნეს. მე მასალა მჭირდება. საქართველოში ვყიდულობ ქსოვილებს, საზოგადოებრივიდანაც ვიწერთ, ქსოვილებს დანარჩენი მასალები, რასაც ვიყენებ, ვუკვეთავ ინგლისში. ეხაც ველოდები მასალას ბავშვებისთვის, ბავშვების ხაზისთვის და დღემდე არ ჩამოსულა. თვითფრინავი ჩამოვიდა, უკან დააბრუნეს, არ ჩამოტვირთეს და არის ბევრი დაბრკოლებები. ამიტომ ძალიან მთხოვთ, მეც ანგარიში გამიწიეთ, თუ რამე არ აიტვირთება დროზე, ნუ გამიბრაზდებით, მე არ მიზარება. მე 20-სო დილიდან საღამომდე ვაკეთებ და მუშაობ ამისთვის და თქვენთვის. მაგრამ გარემოებები ძალიან მიშლიან და ძალიან მაფერხებენ. ხელს მიშლიან ძალიან და ძალიან მაფერხებენ. თუნდაც ეს მშენებლობა. ხა წარმოგიდგენიათ, მე კურსი დავიწყო, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი კურსი და ძალიან რთული კურსი და თქვენ უყურებთ კურს, გადიხართ, სწავლობთ ამ რაღაც კონკრეტული ნაწარმის კერვას და თან გესმით მშენებლობის ხმა, ამ დრელეების და რაღაცების. ამიტომ მე ამ ეტაპზე პერანგს, ალტოს და ჯინსი შავას არ წერ, იმიტომ რომ ოფისს ვიცვლით, გადავდივარ სხვაგან. შევარჩიე ისეთი ადგილი, სადაც ირგვლივ არაფერი არ არის, ანუ არ იქნება არც ხმები, არც არაფერი და შემდეგ დაიდება აუცილებლად ის დანარჩენი 3 გაკვეთილიც. ასევე იქნება, როგორც გითხარით, უკვე ბავშვების ხაზი. რა თქმა უნდა, ეტაპობრივად მამაკაცის წასაცმელიც დაემატება და კიდე ძალიან ბევრი სიახლეები გველოდება. იმედი მაქვს, რომ COVID-19 მალე დასრულდება და შემდეგ უფრო ინტენსიურად და უფრო ხშირად შევძლებ თქვენთვის მოამზადო საინტერესო გაკვეთილები. ჩვენ ძალიან ბევრ ამას შევკერავთ, აბსოლუტურად ჩვენ ძალიან ბევრი სიახლეები გველოდება და ძალიან ბევრი მასალა იქნება, რაც უნდა ისწავლოთ. მარტო ხმაური არ მაფერხებს, ასევე სკოლები შეწყდა და ბავშვები სახლში ყავს ყველას, არ ყავს არავინ, ვინც შეიძლება, მე პირადად არ ყავს არავინ, ვინც შეიძლება ჩემშოს ყურადღება მიაქციოს, მას უნდა ყვება, მას უნდა ყურადღება, მას უნდა გართობა, მას უნდა მეცადინეობა და ასე შემდეგ. და ამიტომ ძალიან ბევრი რაღაც შეიქმნა ისეთი, რამაც შემაფერხა. თუმცა ამ შეფერხების დროს მე თვითონაც წავლობ ბევრ რამეს, რომელსაც თქვენაც გასწავლით. ერთი წიგნი ჩამოვიდა ახლა კიდე. ეს წიგნი არის მხოლოდ და მხოლოდ პიჯაკების წიგნი, ანუ პიჯაკის თარგების აგების, არის მოყოლებული მე-18 საუკუნის, როგორ ქმნიდნენ პიჯაკებს ამ საუკუნეში, როგორ განვითარდა და ბევრნაირი რაღაცა სხვადასხვა თარგებია პიჯაკების და ასევე ველოდები 7 წიგნს, რომელიც 6 კვირაა ჯერ არ ჩამოსულა. იმედია ჩამოვა 7 წიგნია, რომელიც არის ასევე თარგებზე და მოდელირებაზე და ასე შემდეგ. ამიტომ მე თვითონაც თუ არ მაქვს იმის გარემოება, რომ თქვენთვის ვიდეო გაკვეთილი მოვამზადო, მე ყოველთვის მეცადინეობ იმისათვის, რომ მე თქვენ გასწავლოთ. მე მგონი სულ ეს იყო.
კურსების შესახებ, მე მგონი დამატებობა არაფერს არ ჭირდება, ხო? აუცილებლად დავამატებ ერთ რამეს, ხშირად არის დასმული ერთი და იგივე შეკითხვა. როდის შემიძლია დავიწყო კურსები? როდის არის მეცადინეობები? ეს არის ონლაინ კურსი. Am online course, თქვენ როდესაც გინდათ, მაშინ დაიწყეთ. Უბრალოდ მე უნდა მომწეროთ, რომ მინდა კურსის დაწყება. Მინდა დავემატო კურსზე, გადავიხადო თანხა. როცა გინდათ, მაშინ დაიწყებთ. როდესაც გინდათ, მაშინ იმეცადინებთ. Დროში არ ხართ აბსოლუტურად შეზღუდული. როდესაც ნახავ დროს, მაშინ გააგრძელებ. Netflix-ი, არხი ხო არის Netflix-ი? Netflix-ზე ვყიდულობ, ან უკვე არის რაღაც უფასო პროგრამებიც, უფასო რაღაც ფილმებიც, ან არის ფასიანი. მე მაგალითად რაღაც ისყურება რომ და ზოგი არის ფასიანი, ფულს ვიხდი და შემდეგ თვითონ Netflix-საც ვხდი ფულს და შემდეგ როდესაც მინდა მაშინ ვაპაუზებ ამ ფილმს, გადავახვევ თუ რამე დამავიწყ და დავშვათ, ვუყურებდი ხო საქმე, გამომიჩი და დავაპაუზე, წავედი, მოვედი, დამავიწყ და იქ რა ხდებოდა, გადავახვიე, გადავხედე ისევ იმას განვლილ ფილმს და შემდეგ ისე გავაგრძელე. Ანუ თუ მაინტერესებს წინ რა მოხდება, დავშვათ არ მინდა ეს მონაკვეთი არ არის საინტერესო ჩემთვის, მაინტერესებს წინ რა ხდება, ხო? წავალ, გადავახვე წინ ფილმს და ვუყურებ დაბოლოებას ფილმისას. Ანუ ზუსტად არის ეს ონლაინ კურსი Netflix-ივით. როცა გინდათ, მაშინ მეცადინეობთ, როცა გინდათ, მაშინ იწყებთ, როცა გინდათ, მაშინ ასრულებთ. დავუშვათ, გადახვედი მეორე კურსზე. დავუშვათ, გადახვედი მეოთხე კურსზე და რაღაცა დაგავიწყნა, ხო? გადახვან ისევ მეორე კურსზე ან მესამე კურსზე. გადაიმეორებ მასალას, გადახედავ და ისევ დაბრუნდები ამ კურსზე, შენს კურსზე. ანუ შეგიძლიათ კურსები ასევე ცალ-ცალკე ეტაპობრივად იყიდოთ, შეგიძლიათ ერთად იყიდოთ ყველა კურსი. ასე რომ თქვენზეა დამოკიდებული, ძალიან გთხოვთ ბევრი მწერს, რომ როდი შემზე აუ დავაგვიანე, შეიძლება ეხლა რო დავიწყო, როცა გინდათ, მაშინ დაიწყეთ. არ ხართ შეზღუდულები და როდესაც თქვენ გინდათ, მაშინ დაასრულოთ. შეგიძლიათ თუ დრო გაქვთ და არ მუშაობთ, შეგიძლიათ 2 თვეში დაასრულოთ, შეგიძლიათ 3 თვეში მთლიანი 6-6 კურსი, შეგიძლიათ ნელ-ნელა დაასრულოთ. ყველაფერი არის დამოკიდებული თქვენზე, რას როგორ გააკეთებთ. ასე რომ ბედნიერ სწავლას გისურვებთ, ბედნიერ პროექტებს და წარმატებულ პროექტებს გისურვებთ. დღეს სულ ეს იყო. თუ რამე კიდე შეკითხვა გაგიჩნდებათ, აუცილებლად მომწერეთ და გიპასუხებთ. ასე რომ დროებით შევხვდებით მალე კურსებზე.